სოფლიოს მნიშვნელოვანი ამბები ვლადიმერ პუტინი რუსეთის მიერ სირიის იარაღით მომარაგების შესახებ ბრალდებებს პასუხობს. სირიის საკითხი ბერლინში ანგელა მერკელთან შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო. რუსეთის პრეზიდენტი გერმანიაში ბელორუსიდან ჩავიდა, სადაც პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური შეხვედრა ალექსანდრე ლუკაშენკოსთან გამართა. პუტინს ევროპაში საპროტესტო აქციებით ხვდებია. კანცლერის ოფისთან შეკრებილი დემონსტრანტები ვლადიმერ პუტინს ასადის რეჟიმის მხარდაჭერის შეწყვეტისკენ მოუწოდებდნენ. რუსეთის პრეზიდენტი ბერლინში მხოლოდ 4 საათიანი სამუშაო ვიზიტით ჩავიდა. კრემლიდან სტუმარ საპატიო დახვედრა მოუწყეს. ამის შემდეგ ანგელა მერკელი და ვლადიმერ პუტინი დახურულ კარს მიღმას ასაუბროდ განმარტოვდნენ. რუსულ-გერმანული ურთიერთობების გარდა მერკელისა და პუტინის შეხვედრის მთავარი თემა სირიაში შექმნილი ვითარება იყო. ბოლოდროინდელმა სისხლიანმა მოვლენებმა ჰულაში კიდევ ერთხელ დაგვანახა ადამიანის უფლებების მხრივ საშინელი მდგომარეობა. ორივე პრობლემის პოლიტიკური გზით გადაჭრის მომხრენი ვართ. კოფიანანის სამშვიდობო გეგმა კი საწყისი წერტილია. ამ გეგმის განსახორციელებლად გაეროს უშიშროების საბჭოში მთელი ჩვენი ძალისხმევა უნდა გამოვიყენოთ. კონფლიქტის მოსაგვარებლად ყველაფერს ვიღონებთ და ყველა პოლიტიკურ გზას გამოვიყენებთ. ჩვენი შეხვედრის არსი სწორედ პოლიტიკური გამოსავლის მოძებნა იყო. ჯერა რომ ეს შესაძლებელია. რუსეთის პრეზიდენტს ასადის რეჟიმის იარაღით მომარაგებაზე ჰკითხეს. რაც შეეხება იარაღით მომარაგებას, რუსეთი არ აწვდის ისე შეიარაღებას, რომელიც სამოქალაქო კონფლიქტებში შეიძლება გამოიყენონ. კანცლერთან შეხვედრის შემდეგ რუსეთის პირველი პირი გერმანელ კოლეგასთან შესახვედრად გაემგზავრა. შეხვედრა ფორმალური იყო. ვლადიმერ პუტინი დღესვე ბერლინიდან პარიზში ჩავა, სადაც საფრანგეთის ახალ პრეზიდენტს ფრანსუა ოლანდს შეხვდება. საფრანგეთის დედაქალაქში რუსეთის პრეზიდენტს რეპორტიორების საზღვრების გარეშე აქტივისტები საპროტესტო აქციით ელოდებიან. სირიის მოსახლეობას თავისუფლებისთვის ბრძოლა სისხლის ფასად უჯდება. რეპრესიების მსხვერპლი მედიის წარმომადგენლებიც არიან. გსურს ვისარგებლოთ პუტინის საფრანგეთში ვიზიტით და რუსეთი ვაიძულოთ ასადის სისხლიანი რეჟიმის მხარდაჭერა შეწყვიტოს. რუსეთისა და საფრანგეთის პრეზიდენტების პირველ ოფიციალურ შეხვედრაზე განხილვის მთავარი საკითხი კვლავ სირია იქნება. მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში ანტისახელისუფლო აქციები ტრადიციულად მასობრივი დაპატიმრებებით დასრულდა. აქციის მონაწილეები კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოვიდნენ, რომელიც შეკრების უფლების თავისუფლებას ითვალისწინებს. თუმცა მათი კონსტიტუციური უფლება კიდევ ერთხელ დაირღვა. სამართალდამცველებმა ორივე ქალაქში ათობით დემონსტრანტი დააპატიმრეს. ორგანიზატორებმა აქციის თარიღად სიმბოლურად 31 მაისი შეარჩიეს. კონსტიტუციის 31 მუხლი ირღვევა, ქუჩაში გამოსვლის უფლებას არ გვაძლევენ. რატომ არ შეიძლება, რომ ხალხი ლოზუნგებისა და შეძახილების გარეშე ჩუმად შეიკრიბოს? მე მაგალითად თეთრი ლენტი მიკეთია, სხვებს კი არა, მაგრამ ქუჩაში არც მათ აჩერებენ. ჩვენ არ გვჭირდება ისინი, ვინც თავისუფლებას და სიმართლეს ახშობს. ჩვენ გვჭირდება სამართლიანი და თავისუფალი ქვეყანა. შეერთებული შტატები სირიაში სამხედრო ინტერვენციას მხარს არ უჭერს და აპირებს, რომ რუსეთს პოზიცია დიალოგის გზით შეაცვლევინოს. ამის შესახებ ჰილარი კლინტონმა განაცხადა. სახელმწიფო მდივანმა კოპენჰაგენში სიტყვით გამოსვლის და სირიის თემაზე საუბარს დიდი დრო დაუთმო. ჰილარი კლინტონი სკანდინავიის ნახევარკუნძულზე ევროპული და კავკასიური ტურნეს ფარგლებში იმყოფება. 5 ივნისს კი ის საქართველოს ეწვევა. ამჟამად ჩვენთვის მთავარია კოფიანანის სამშვიდობო გეგმის განხორციელება. ბოლო დღეების განმავლობაში ამ საკითხზე ბევრი საუბარი მქონდა. მომდევნო დღეებში განსაკუთრებულ ყურადღებას რუსეთის ფაქტორს დავუთმობ. რუსეთის ხელისუფლება გამუდმებით იძახის, რომ სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად ყველაფერს გააკეთებს. ჩემთან საუბრებში შექმნილ ვითარებას ხშირად ადარებენ ლიბანის სამოქალაქო ომს. ჩემი აზრით ისინი რეჟიმს აქეზებენ მაშინ, როდესაც თითოეული ჩვენგანი კონფლიქტის პოლიტიკური გზით და რეგულირებით უნდა ვიყოთ დაინტერესებული.